არ შეიძლება ეჭვიანობა. ქრისტიანული თვალსაზრისით ეს ძალიან არაკორექტული მდგომარეობაა. ადამიანისადმი ეჭვი არ უნდა შეგეპაროს. ადამიანს, რომელზეც შენ ეჭვი გეპარება, ღმერთი ენდობა. აი, შენ ხო გეპარება ეჭვი? რაღაცას მატყვილებს. ბევრჯერ მოუტყვილები ვარ. რამდენჯერ ვაპატიო? შვიდჯერო და შვიდჯერ 70-ჯერო. რას ნიშნავს ეს? სულ ვაპატიო? ბიჭო, შვიდჯერ, ექვსჯერ 70-ჯერ მომატყვილა და კიდევ ვაპატიო? აპატიე. რატო? უნდა ენდო. რატო უნდა ვენდო? აქ ლაპარაკია არსზე, იმიტომ რომ ღმერთი ენდობა იმ ადამიანს. რატო ენდობა? ხო ცოცხალია და იმიტომ. რომ მოკვდება, მერე მორჩა. ადამიანს ენდობა, ცოცხალს ტოვებს, ენდობა, ენდობა, ენდობა. ეგების ეხლა, ეგების ეხლა. იუდას ნახეთ სადამდე ენდობა. ლუყაზე ამბორის უფლება მისცა. და ჩვენ კიდე არ ვიცით სადამდე, ბოლომდე, როდემდე ენდო უფალი იუდას და რა მოხდა ბოლოს, არ ვიცი.